ესე იგი დოკუმენტა არის გამოფენა ყველაზე ჩემი აზრით ყველაზე საინტერესო იმ დიდ გამოფენებს შორის რომელიც რეგულარულად იმართება 5 წელიწადში ერთხელ იმართება და განსხვავებით აი ბიენალეებისგან სადაც ნაციონალური პავილიონები არის აქ არის ერთი კურატორების ჯგუფი ან ერთი კურატორი რომელიც ბევრად უფრო გამართული არის მთელი გამოფენა წელს იყო მე-13 დოკუმენტა და პირველად მონაწილეობს მასში ქართველი მხატვარი თეა ჯურჯაძე და ნუ რა ვიცი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი არის თავისთავად ეს თეატრისთვისაც და საქართველოსთვისაც და Also ich dachte Kassel wäre einfach Was? Da kann ich jetzt durchstehen, also müssen wir nur schauen. Thank you.
That might be hard. Okay. Ciao. See you. See you. See you. Cool. Thank you.